მოგესალმებით. ეთერშია დღის კომენტარი პირველ საათზე. მე კი მისი წამყვანი გიორგი კვატაშიძე ვარ. ამერიკის საელჩო ფაქტობრივად მაიდანს აანონსებს. საელჩო 22 დღით ადრე ამერიკის მოქალაქეებს აფრთხილებს და მოუწოდებს მოერიდონ 27 ოქტომბრიდან დაწყებულ არეულობებს. ასეთი ტიპის განცხადება ამერიკის საელჩოს არასდროს გაუკეთებია. როგორი არეულობები და რყევები არ გვინახავს მათი შესრულებით, თუმცა როგორც ჩანს, ისინი საბოლოო დარტყმისათვის ემზადებიან. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო შეახსენებს ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეებს გამოიჩინონ სიფრთხილე და დააკვირდნენ 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით ხალხის დიდი მასების შესაძლო შეკრებას ამ პროტესტს საქართველოში. დაუგეგმავი სპონტანური საპროტესტო აქციები, რომელიც მოიცავდა ძალადობას წარსულში წყოფილა საქართველოში. დიდი მასები არაპროგნოზირებადია და დაპირისპირება და ძალადობა ღონისძიების მონაწილეებს კონტრდემონსტრანტებსა და პოლიციას შორის შეიძლება მოხდეს გაფრთხილების გარეშე. გთხოვთ გამოიჩინოთ სიფრთხილე ადამიანების დიდ ჯგუფებთან ყოფნისას. წარსულში საპროტესტო აქციებზე ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეები დაშავდნენ და პოლიციამ დააკავა. განსახორციელებელი მოქმედებები. მოერიდეთ საპროტესტო ზონებს, გამოიჩინეთ სიფრთხილე, თუ მოულოდნელად დიდი შეკრებების ან საპროტესტო აქციების მიმდებარე აღმოჩნდით. აწარმოეთ ადგილობრივი მედიის მონიტორინგი ინფორმაციის განახლებისთვის. ინფორმირებული იყავით თქვენს გარემოცვასთან დაკავშირებით. იყავით თავშეკავებული. დაახლოებით ერთი წლის წინ დადებული პროგნოზი სამწუხაროდ რეალობად იქცა. როდესაც კონსერვატიული მოძრაობის ლიდერები ამბობდნენ, რომ არჩევნების შემდგომ გარდაუვალია გადატრიალების მცდელობა და ქვეყნის მაიდანიზაცია. ალტინფოს ლიდერებმა მოსახლეობას ფაქტობრივად საბოლოო გაფრთხილება მისცეს და მოუწოდეს მზადებისა და ბრძოლისაკენ. ჯარსკრები პირდაპირ ამებს ხო არ ვიცი შეიძლება პოლიტიკაში პირდაპირ არ ჩართული ხალხი სიღრმეებში ვერ აკვირდება ამ პროცესებს, მაგრამ ხო ჩვენ ვაკვირდებით და არა მარტო რაც ზედაპირზედებს, არამედ ისეც მოგვდის ინფორმაცია ქალაქში რა ხდება. არ გეგონათ მარტო ვიღაცა ფერათმიანი ლიბერასტი ახალგაზრდობა იქნება. იქ იქნებიან ზონდერები, ბიჭები. იქ იქნებიან ტიპები, რომლებიც უკრაინის ომში იყვნენ და იქიდან დაბრუნდნენ, რომელსაც აქ არა მარტო მოლოტოვის კოქტეილების გამოყენების, არამედ საბრძოლო იარაღის და დრონების გამოყენების გამოცდილება. არასდროს არ ქონია შეხება იმასთან, რისი სპეციალისტებიც ახლა უკრაინიდან ჩამოდიან. თუ დაიწყება მაიდანი, იქნება ანტიმაიდანიც და ეგ რა სიმძლავრის იქნება, ეგ არის დამოკიდებული თქვენზე. ჩვენი მტრები ამ ომს და ბრძოლას დაიწყებენ ლოზუნგით იბრძოლე ევროპისთვის. და მაგას ქართული ოსნების ლუღლუღი, ბოდვა და რაღაცა გაუბედავი განცხადებები ვერ დაუპირისპირდება. აქედან უნდა დახვდეს ძალიან კაფიო ნათქვამი. იბრძოლე საქართველოსთვის. ამდა მსოფლიოში მიმდინარე სხვა პოლიტიკურ პროცესებზე საუბარ სტუმრებთან ერთად განვაგრძოთ. გადაცემის პირველი ნაწილი სტუმარია დეკანოზის სპირიდონ სკიპურიშვილი. მოგესალმებით მამაო სპირიდონ. დაგლოცული გაყოლოთ მეფთან. გაგახაროთ უფალო. მამაო, რაზე უნდა დავიწყოთ საუბარი თუ არა ამერიკის საელჩოს განცხადებაზე? ფაქტობრივად ის როგორი ფორმულირებაც აქვს აი ამ განცხადებას, ეს როგორც უკვე ვახსენე ჩემ სიტყვაში, რა არის თუ არა უკვე გაცხადებული, მკაფიოდ გაცხადებული გეგმა, რასაც აპირებენ ლიბერალები ამერიკის საელჩოს თაოსნობით. აი თქვენი რეაქცია როგორია? რას ნიშნავს ეს ყველაფერი და როგორ უნდა გაიგოს ეს ყველაფერი საზოგადოებამ? მერც მშვიდობა მოგცეთ. ჩვენ გვაქვს ერთი ქართული კარგი ფილმი მამლუქი, სადაც ეგვიპტელები მსჯელობენ, ნუ მოკლე ფაშას უწოდებენ, ნაპოლეონ ბონაპარტას და იხსენებენ მოკლე ფაშად და მოდისო და რა უნდაო სადეგ ჩვენ, სადეგ და სად ჩვენო და მე ნუ ქართველი წარმოდგება უკვე მამლუქი, ხუიჩა ჩვენ. ჯერ კიდე იქ მახმუდი ერქვა ფილმში, მერე დაარქვის მახმუდი. ბიჭი ვარ და მოვდივარ, ბიჭი ხარ და დამხვდიო. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ჩემო ქართველებო ღიად გამოგიცხადა ომი. ჩვენ მან გეგმავ გადატრიალებას, თუ ბიჭები ხარ დახვდით და გაუზელით. ხო და ჩვენ თუ ბიჭები ვართ, უნდა დახვდეთ, გაუძლოთ და მაგათი აქაური
მეხუთე კოლონას უნდა მიუჩნდო თავისი ადგილი. არჩევნებშიდაც უნდა მოუგოთ და მე ქუჩაშიდაც ჟარგონებით ვიტყვი, შენდობას ვიტყვი საზოგადოებისგან, ქუჩაშიდაც უნდა გაუქაჩოთ. სხვანაირად საქართველოს გადარჩენა შეუძლებელია. ბიჭები ვართ და მოვდივართო. უნდათ გეი რევოლუციის მოწყობა გამოიყენებენ ისინი, რა თქმა უნდა, ზონდერებს, ყველაფერს გააკეთებენ და მათი მიზანი ჩვენი ევროპაში შემიყვანონ, ჩვენთვის ისრონ კი არა. ერთადერთი რაც უნდათ მათ საკუთარი ადგილობრივი დაფინანსებული მეხუთე კოლონის მიერ მოაწყონ გადატრიალება და საქართველო ჩართონ ჩვენ ჩრდილო მეზობელთან საომარ მდგომარეობაში. ეს არის მათი მიზანი. მათ აქვთ საკუთარი ინტერესები. მე ამ მიმართულებით, აი არც კი ბრაზდები გულახდილად გითხარ, იმიტომ რომ ნებისმიერი სახის დიდი სახელმწიფოს ინტერესებია პატარა სახელმწიფო დაიქვემდებაროს და ათამაშოს თავის ჭკუაზე აქციოს ლოხატ, შეაკლას მეორე ქვეყანას, ამოწყვეტოს მოსახლეობა და მე ტერიტორიები დაიკავოს და რესურსებით აკონტროლოს თვითონ. ამას მე მორალურად კი არ ვამართლებ, მერდა დაემყაროს, მაგრამ ასე ყოფილა საუკუნეების მანძილზე იქიდან მოყოლებული, რაც შეიქმნა სახელმწიფოებრიობა და სხვადასხვა ქვეყნები ერთმანეთის მიმართ ატარებენ საკუთარ ინტერესებს. რის შედეგადაც იწყება ომი. პირდაპირ მნიშვნელობით ამერიკა ჯარი შემოიყვანა და აქ ომს გამოგვიცხადებს და ქვეყანას დაახოვს, ამას ჩვენ წინააღმდეგობას ვეც გაუწევთ, მაგრამ ამერიკა აქ საკუთარი სამხედრო ოფიციალური სამხედრო ნაწილები შემოსვლელი არ არის, იმიტომ რომ ეს ისეთი რეგიონია. ეს არ არის ერაყი, ავღანეთი, ეს არის ისეთი რეგიონი, სადაც რუსი სამხედრო ნაწილები დგას, ჩავზღვაში რუსული სამხედრო კომანდე მოძრაობენ და აფხაზეთსა და სამაშამბლოში რუსული სამხედრო ნაწილები არ, ამიტომ ისინი აქ ჯარები ვერ შემოვლენ. ამიტომ აფინანსებენ ბოლო 30 წელიწადიას აქ ადგილობრივ ენჯოებს, პარტიებს, ტელევიზიებს, რომ ეს ქვეყანა და ზოგადად კავკასია ყავდეთ კონტროლ ქვეშ. ჩვენ უნდა შევძლოთ სახელმწიფოებრიობის გადარჩენა. ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ჩვენი წინაპრების საქმე. ჩვენი წინაპრები ღირსეული წინაპრები გულისხმობენ იბრძოდნენ სახელმწიფოებრიობისათვის, საქართველოსთვის, მართლმადიდებლობისთვის, იბრძოდნენ, ხანმარცხებოდნენ და ხან იმარჯვებდნენ. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი შანსი იმისა, რომ ჩვენ გავიმარჯვოთ, იმიტომ რომ აქ მდგომარეობა ისა მეორე მხარეს არის, როგორ ახ კი სპეციალური დანიშნულების რაზმებსაც შემოიყვანებენ და ფინანსებენ, გაწვრთიან კი ბატონ, მაგრამ მასაც ძირითადად რასაც ეყრდნობა ამერიკა, ეგ არის ეგრეთ წოდებული ფერადი ბიჭუნები და ვთქვათ ღამის კლუბის ბინადარი გოგუშკები თუ რაღაც ესეთები არიან ძირითადად და კიდევ ის ხალხი, რომლებიც პროპაგანდის შედეგად არის მოტყუებულები და აი როგორ ვთქვა, რა სიტყვა ვიხმარო, აი დაზომირებულები, რომ ევროპაში არის მათი გზა. სინამდვილეში საქართველო გადაიქცევა ბახმუტად, დაიბომბება რუსული ავიაციის მიერ. ჩვენ ქართველებო, ვისაც შემჩენია ჯერ კიდევ საღი აზროვნება, ვისაც შემჩენია სარწმუნოებისადმი მართლმადიდებლობისადმი ერთგულება, ვისაც შემჩენია ზნეობისა და მორალის წესი ცხოვრებისადმი მიდრეკილება, უნდა შევძლოთ გადავარჩინოთ ჩვენი ქვეყანა ამ უბედურებისაგან, რომელ უბედურება ზელოდება ჩვენ ქვეყანას. მამაო, ნახეთ, ჩვენ ღვთის წყალობით როგორ თქვა, მაგრამ ის მაინც შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაცა მიშა სააკაშვილის მსგავსი გიჟი, ესე და ყველანაირი ნორმიდან გასული მთავრობა ეხლა არ აკვავს და ალბათ ერთადერთი, რასაც საზოგადოება ამ მთავრობას უფასებს, ის არის, რომ ომში არ დაემორჩილა იმ მომენტში და არ ემორჩილება ამ მიმართულებით ამერიკას და მათ შორის მის საელჩოსაც და ომში არ შევიდა რუსებთან, ხომ? ნახეთ როგორი, მაგრამ ესე იგი რაღაცნაირად ჩვენი მთავრობა თლად უგონო მდგომარეობაში არ არის და ანუ ხვდება, რომ ეს როგორც მათთვის, ისე ქვეყნისთვისაც კატასტროფა არის, ხომ? ეს კარგია და ვუწონებთ, მაგრამ აგერ ხედავთ აი ამ
ფაქტობრივად დაანონსებას აი ამ მაიდანის სხვა ბევრი მთელი სექტემბრიდან ფაქტობრივად ვისმენთ სხვადასხვა განცხადებებს, ხომ? ზოგი შედარებით რბილი, ზოგი ძალიან მკაცრი, ხო? ზოგი პირდაპირ მოწოდება, რომ აი ჩვენ არ ვაღიარებთ არჩევნებს და ასე შემდეგ. აი ამის შემყურე ქართული ოცნება თითქოს რომ თლად ბოლომდე არ აქვს დაბნელებული გონება. რა საკეთებს აი ამის ფონზე? გასაგებია თქვენი მოწოდება, გასაგებია კონსერვატორების შეხედულებები პირობითად, ხომ? მაგრამ თავად სახელმწიფო ამისთვის რა საკეთებს? აი მე მაგალითად მახსენდება ერთ-ერთი ქართული ოცნების სპიკერის ზარქუასი, სადაც ის ამბობს, რომ აი არაფერი არ იქნება და მშვიდად იყავით და ნუთესავთ პანიკას დაახლოებით აი ამ შინაარსის განცხადებები. სად იმყოფება, რა თქმა უნდა, რიტორიკულად კითხულობ ამ კითხვას, სად იმყოფება და რა გარემოცვაში იმყოფება ქართული ოცნება? რამდენად ისინი ადეკვატურები არიან იმ ყველაფრისა, რაც აგერ ფაქტობრივად დაგვიანონსეს? ღმერთმა მშვიდობა მოუცეთ. კარგი შეკითხვა არის, მადლობა ამ შეკითხვისთვის. საქმე იმაშია, რომ კარგი გამომძებელიო აზრულებს კრიმინალის აზრულებით. არის ფილმი ნათლიმა ნათლია ნათლიმამა, სადაც ძალიან მოუწონს ეს ფრაზა, რომ თუ შენ გინდა მიუქთ რასაკეთებ შენი მტერი, უნდა იაზროვნო შენი მტრის პოზიციიდან, ის ადგილზე უნდა აყენო თავი და რას მოიმოქმედებ და მიხვდები რას გააკეთებ შენი მტერი. მოდი ახლა ცოტა ხანს ჩემთავს დავაყენებ იზიდა ივანიშვილის ადგილზე, ღმერთმა დაამიფაროს, მაკრო მდგომარეობაშია, მაგის ადგილზე ვიყომარა თეორიულად. დასავლეთი 12 წელიწადია ხელისუფლება, პირველ-პირით ვილაპარაკებ, 12 წელიწადია ხელისუფლებაში ვარ, დასავლეთი მთხოვს რუსეთთან ომს, რაც გარდაულად გამოიწვევს ჩემს ფიზიკურ ლიკვიდაციას. ფიზიკური ლიკვიდაცია დამთავრდება რუსეთთან ომი ბიზინავიანიშვილს. არ დავთანხმდე, გამოიწვევს ჩემი მილიარდების გაყინვას, რომელიც განთავსებულია მსოფლიო საერთაშორისო სხვადასხვა ბანკებში. ამ მილიარდებზე წნობა კი ამერიკას ძალიან მარტივად შეუძლია. ამასთან ერთად ოჯახს საფრთხეები, შვილები ჩემი არიან სხვადასხვა ქვეყნებში, დასავლურ ქვეყნებში და მათაც ასევე შვილებთან საფრთხეები ემუქრება. მათ საკუთა ბიზნესები და რაღაც აქეთი. ერთადერთი გამოსავალი, რომელიც მაქვს მე, გავრიგდები დასავლეთთან, ამ შემთხვევაში ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ალო, გესმის ჩემი ხმა? ისმის? დიახ. ისმენთ მამა. გავრიგდები დასავლეთთან და ვეტყვი. პირდაპირ მე ხელისუფლებას ვერ დავთმობ, იმიტომ რომ ჩემი ხალხი ვერ გაიგებს და ჩემი მხარდამჭერები, აქტივისტები ამას ვერ გაიგებენ, იმიტომ 12 წელიწადი ყავდა მიშა სააკაშვილი ნაცვალდროვა ბუათ ქცეული, აა მოვა ბუა და შეჭამ, პატარა ბავშვებს რა შეიძლება მოვა გურიანი კაცი თუ არ შეჭამე და წაგიყვანს. ასე ყავდა თო ყავს 12 წელიწადი ბიზნესმენის ივანიშვილის მიშა სააკაშვილი ნაცვალდროვა. ამიტომ პირდაპირ ხელისუფლების განმუბარება ვერ მოხერხდება. ამიტომ გავაკეთებ ისე, რომ თქვენთან ჭიდაობაში დავარცხები, თუ მომიგებთ მე არჩევნებს, მომიგებთ თუ არა და იმნაირად დავაწარმოებ წინა საარჩევნო პროპაგანდას, რომ მე განაწილება არ გაუჭირდეს თქვენს ხალხს. მეხუთე კოლონ, მაგალითად, ომი ახლოვდება, ბარიკადები ახლოვდება, ამერიკა ამის შესახებ განცხადებას აკეთებს. საკუთარი მოქალაქეებს მოუწოდებს, რომ დატოვონ ქვეყანა და საერთოდ ხალხ არ ვალარგებს მოერიდონ და ქართული ოცნების ხელისუფლება აცხადებს უწირა საარჩევნო ეწევა ტაშპარტულსა და ცეკვა თამარს ყველა რაიონში და გარული ლიდერები კი აკეთებს, არაფერი არ ხდება, არაფერი არ მოხდება. რატო არის ეს? არის სპეციალურად ნათქვამი, რომ საზოგადოება იყოს გულგრილად, ყველა იძირება გეიმარგა, ყველაფერი კარგია, სიმღერა რო არის და რაც შეიძლება გემი რო ჩაიძირება, ეს ხალხი თან ჩახვეს. ეს არის, მე თავიდან ვამბობდი ამას, არ ვიცი შეიძლება ვწერი, მაგრამ სხვა ვერსიებსაც არ გამოურიცხავ, რა თქმა უნდა, მაგრამ უფრო ვიხრები ამ ვერსიისკენ, რომ გარიგებულია ბიზნესმენიშვილი, ხოლო ეს ლიდერები არ არის აუცილებელი, რომ ეგრეთ წოდებული მოლაპარაკებები როყო ქართულოსა, ისინი კი არ იქნებიან საქმის კურსში. არ არის გამოურიცხული, შეიძლება საქმის კურსშიდაც არიან, არ ვიცი, მაგრამ დიდი შეიძლება არც იყოს, იმიტომ რომ მიშა რო შემოვიდა საქართველოში,
სწორედ ეგ ლიდერები ლაპარაკობდნენ განცხადებას, რომ ჯერ კიდევ უკრაინაში არის საქმე, აი ბაიკუშები ვით იყვნენ რა, მოდი მაპატიეთ ასე სიტუაცია, აზრზე არ იყვნენ, სად იყო ბიშმა, ეგ უნდა უკრაინაში. შესაბამისად არ არის გამორიცხო ლიდერებს კი არ იცოდეს ეს და მით უმეტეს ქვედარგორო ვინ რას გააგებინებს, ვინ რა ინფორმაციას მიაწოდებს, მოხდება ის რაც მოხდება. იმ შემთხვევაში თუ კი ამას კიდე აძლიერებს რა, ერთადერთი ძალა რომელიც ამ გეგმას შლის არის კონსერვატორები. ორი პარტია გაუხმა კონსერვატორებს, ორი პარტია რომ კონსერვატორებს როგორმე კენჭი არ ეხარათ. ახლაც ასევე ყველა რეიტინგში კონსერვატორები არ მაგათ რეიტინგებს, რა თქმა უნდა 20 რეიტინგებს რომელიც გამოაქვეყნეს. 5% ქვევით არის. პლაკატს დააკვირდით. ომი თუ გინდა ნაცები, შინობა თუ გინდა ქოცები. ასეთ პლაკატები აქვს. სხვას არა, ას ანუ თავ თელ მოსახლობას ეუბნებიან, რომ მეტი ძალა არ არსებობს, ნაცი ქოცის მეტი. და ეს ნიშნავს იმას, რომ ერთადერთი ძალა, რომელიც ამ გეგმებში არის კონსერვატორები, ანუ მე 8 ნომერი შლის ამ გეგმას. ამიტომ ეს პარტიების გაუქმებას ამ გეგმაში შედის და ჯდება ყველაფერი. ბიზნაევანიშვილის ესეთი პოზიცია, თქვა წინა საარჩევნო ტაჩფანგული და ცეკვათამაში შესვლა სამოქალაქო ომზე და შრომ მეზობელთან ომში ტაჩფანგული შესვლა შედეგს რასაც დადებს, ყველა ხვდებით ამას. ამიტომ მე ამ პოზიციისკენ ვიხრები. ბიზნაევანიშვილი გარიგებულია დასავლეთთან, რათა გადაარჩინოს საკუთარი მილიარდები სამაგიეროდ კი ქვეყანა გადააბაროს ნაცებს, ან არჩევნები დამარცხდეს, ან არჩევნების შემდგომ მათ ადვილად შეძლოს ნაცემმა ეგრეთ წოდებული მაიდანის მოწყობა და ხელახალი არჩევნები. ან თუნდაც როცა გამოცხადებიან ქუჩაში მოითხოვენ ვადამდელ არჩევნებს, კიდაბნა დაგამხოთო დახოთ ამას გეტყვით ვადამდელ არჩევნებს და ესეც დაყვება მას ჩაატარებს რიგარეში არჩევნებს, ეგრევე კიდე ერთ-ერთს განვითარებს, რაც ავტომატურად გამოიწვევს, თუნდაცება პირველი არჩევნები ვერ მოიგეს, მეორე არჩევნები მოიგე, ვიდრე რომ ჩაატარებინეს არჩევნები. საზოგადოება ხო შეხედავს ამას, ანუ ძალა ვის ხელშია, ხო შეხედავს. ამიტომ ჩაატარებინეს ან ერთი ვერსია, ან მეორე, ან მესამე. ესე იგი პირველი ვერსია, ან იგებენ არჩევნების დაცემი, ამის შეგოსება ყველაფერს აკეთებს, ან ატარებიებენ მეორე არჩევნებს, თუ ვერ იგებს დაცემი მეორე არჩევნებს და ეს უკვე კიდევ უფრო მეტად ზრდის პროდასავლელების მუხტს ქვეყანაში და მესამე ვარიანტი უშუალო დაწყობენ მაიდანს და მოდიან პირდაპირ ხელისუფლებას და თვითონ ატარებენ მეორე არჩევნებს. გასაგებია. ამ ვერსიის შემდეგ მე მამაო, ნუ გეთანხმებით და ამ ყველაფერთან ერთად ქართული ოცნება ფაქტობრივად რაღაც სიგიჟეში მდგომარე არსებობს, რას გულისხმობ, ხო? ესე იგი მეორე მხარე, ტრული მხარე, რომელიც მაიდანს გადატრიალებას, არჩევნების არაღიარებას, დასანქცირებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ აღარ ჩამოვთვლი, აი ამ ყველაფერს უანონსებს წინასწარ, ხომ? მათი მთავარი ლოზუნგი წინა საარჩევნოთ არის, რომ ვინც მე მანადგურებს, ვინც ჩემ განადგურებას ცდილობს, ვინც ჩემ ომში ჩართვას ცდილობს, არაუშავს, ჩვენ მაინც მივდივართ ღირსებით ევროპისკენ, ხო? ეს არის მათი მთავარი ლოზუნგი წინა საარჩევნოთ, ხომ? აი ამ ყველაფერს თავი რომ დავანებოთ, ევროკავშირის ევროპის სასამართლომ დაამტკიცა ესეთი კანონი. აი მე წაგიკითხავთ თქვენ, ალბათ ისედაც იცით და გაიგეთ უკვე, მაგრამ აი საზოგადოებისთვისაც წავიკითხავ. ესე იგი, ევროპის სასამართლო ამბობს, სახელმწიფოები არიან ვალდებულნი უზრუნველყონ გენდერული იდენტობის იურიდიული აღიარების მკაფიო და განჭრედატი პროცედურა, რომელიც საშუალებას იძლევა სქესის შეცვლის. ანუ რას გულისხმობს ეს, რომ აი პირობითად გერმანიაში მყოფი ტრანსგენდერი თუ ჩამოვიდა, არ ვიცი, მაგალითად ვთქვათ საქართველოში, ჩვენ ის უნდა ვაღიაროთ კაცი თუ იყო, უნდა ვაღიაროთ ქალად და ასე შემდეგ. ანუ ფაქტობრივად ეს არის აღიარება რაღადარჩა დაკანონებამდე, ხომ? აი ასეთი გადაწყვეტილების ფონზე ქართული ოცნება მიდის ღირსებით ევროპაში. აი მოდით აი ამ გადაწყვეტილებაზე და ღირსებით წასვლა ევროპაში, რას მოიცავს, ამაზე ვისაუბროთ.
მეკვა მშვიდობა მოცეთ. ახლა მე ნასაუბრები ვარ ქართულოსების აქტივისტებთან და როდესაც შევეკითხები შენ ოჯახის შვილი ხარ, ოჯახი გავს, შვილი ხავს, მეუღლე ხარ, ევროპა ითხოვს გეი აღლუმებს, გარყვნილებას და რა მე ვთქვი, არაო, არაო კაცო, ვიცებაო და შევინარჩუნოთო და აგუგებთ 100-ად თანხმედრა გვაქვს. მერე ქუჩაში ვიდექი და ბიჭო, მე ვთქარი, რა პლაკატებია მეთქი, ევროპაში შედიეთ თან და არა მამო, ეს პოლიტიკა სჭირდება ასე, ანუ ყველა ხვდება რომ ეს ჩაოლებრი მატყუარა პარტია არის ეს. ეს ერთ და მე მეორე და მნიშვნელოვანი რაც ჩემი აზრით უნდა მივავშოთ ყურადღება. ჩემი ვერსიებს ვამბობ, ჩემ ხედვას ვამბობ, ჩემს ეჭვებს ვამბობ ხმამაღლა. აი რასაც მე ვამბობ. გაკეთე განცხადება რომ არჩევნების მერე გავაუქმებთო ამ ნაციონალურ მოძრაობასო და ამ პარტიებსო. ჯო რანაირად აუქმე პარტიებს რა კანონები, მე ზურამ დასვა, კითხვა ეს კითხვები დაუსვით. ეს არის აბსურდი. მე ვფიქრობ, რომ ამ განცხადებით ტოპ კაიაუ აუწიეს ნაციონალურ მოძრაობასა და მის საზღვარგარეთ პარტნიორებს და მიმდინარეობს პროპაგანდა მთელი ლიბერალურ დასავლეთის, რომ ოცნება არჩევნების მერე გეგმავს ოპოზიციური პარტიების გაუქმებასა და განადგურებას. უკვე ეს ამ ტექსტით ფუთავენ უკვე მაიდანს. ნახეთ, ის მე ვფიქრობ, რომ ტოპკი საწევა იყო. და რა ვქვა, ვინ რას პარტიას აუქმებს, რა პარტიის ვის გაუქმებელია, ჩვენ მათყარები არიან. და ამას ახლა ბოლო რაც ვთქვი, რის საფუძველზე ვამბობ. ამერიკაში როცა წავიდა ჩვენი პრემიერი და მე უკან გამოაგდეს არმიელს, ნახავდა როგორ საფუძველი მოქალაქე. მე არ პოლიტიკურად არ ვეთანხმები პრემიერს, რა ყველა მისი ჩემ პოზიცია, მაგრამ როცა პრემიერს ასე ეცევიან, მე თვითონ როგორ საფუძველი მოქალაქე შეურაცხყოფელი და მაგრამ ნახეთ, ცოტა ხანში აკეთებს განცხადებას პრემიერი, რომ ჩვენ ომის პარტიას უნდა დავლარდეთო. დიდი ალბათობით მე ვფიქრობ, რომ როდესაც კულუარულ საუბრები მიმდინარეობს დასავლეთსა და ბიზნეს შორის, არ ბიზნეს წარმომადგენელ შორის, ესენი უმტკისები, რომ ამ რიტორიკით ჩვენ არჩევნებამდე ვლაპარაკობთ, თუ არჩევნების მერე რა ვარც ვიყავთ, ფერი მონადაბორჩი ისევ ვიცნებითო. ეს კულუარებში ამის საუბარი არაფერს ნიშნავს, ამ მოთხოვს განცხადება თქვით, ღია და საჯაროთო. აიზურეს და პრემიერს გააკეთა განცხადება, რომ ჩვენ უნდა დავლანდეთ ომის პარტიასთანო. ანუ ნაცემთან უნდა დავლანდეთ, თუ კოჰაბიტაცია უნდა გავაგზავნოთო. ანუ ნახეთ, ჩემო ქართველებო, თან ამთავრებენ ნაცემს, თან მართალ ლაგდებიან და კოჰაბიტაციას აგზელებენ. სინამდვილეში ვიღაცას რო გონია, რომ ოცნება ატყუებს დასავლეს და საქართველოს უნდა, სინამდვილეში ოცნება ატყუებს საკუთარ ხალხს, ქართულ ხალხს ატყუებს. სინამდვილეში და ჩვენი პრობლემა ის კი არ არის, რომ ოცნება გვატყუებს. ეგენი რაც დაიბადნენ პარტია რაც დაიბადა, მის მიერ მატყუარა პარტია არის, გასაგებია, მაგრამ ჩვენი პრობლემა ისაა, რომ ჩვენ გვინდა რომ გვატყუებდნენ. ტყუდები კი არა. აი, ჩვენ ვიღაცა კითხულება, მაგრამ ვიღაცები და არც ისე ცოტანი არსებობენ ჩვენთან, რომ მათი სურვილია რომ ატყუებდნენ მათ. და ცხოვრობს ეს ხალხი ასე გარკვეული ნაწილი, მაგრამ ახლა შეიძლება გასცეს შეგიძლიათ გამოსავალი რა შემდგომარეობს. გამოსავალი არის შემდეგი. ქართული საზოგადოების, ჩვენმა საზოგადოების საკმაო ნაწილი თუ კი მიიღწევა გამოსავალს, ეს არის გააფერადე 28 ოქტომბერს 8 ნომერი. ამათი გეგმები ჩაიშლება და ჩაიშლება რანაირად. ნახეთ, მოდი პირობითა ვთქვა 20%. მე ვფიქრობ, რომ 20-დან 25%-ამდე არის რანობრის მომხრე საქართველოში. მაგრამ მოდი 20% ვთქვა. 20% უკვე მოსახლეობის მეხუთედი არის 400,000 ხმა, 2 მილიონიდან დაახლოებით 2 მილიონი თქვა არმირის არჩევნებზე, მაგრამ დაახლოებით ვთქვა 100,000-ობით ადამიანია ეს. და შესაბამისად, ალტიფო კონსერვატორებს შეეძლებათ ამ 100,000-ობით ადამიანის ინტერესებით, რომ ლეგიტიმაცია ექნებათ უკვე 100,000-ობით ადამიანისგან ლეგიტიმაცია. მათ შეეძლებათ ქუჩაში, როცა გადავა დაპირისპირება, ქუჩაში დადგნენ ერთ მხარეს, საქართველოს ინტერესების მხარეს
და არ დაუშვან მაიდანი, არ დაუშვან ბიძინა ივანიშვილის გარიგება დასავლეთთან, არ გადაუშვან ნაცები დაბრუნება. ნაცები დაბრუნებაში კი არა პრობლემა ჩემთვის, ნაცები 9 წელიწადი არიყვნენ ხელისუფლებაში, მაგრამ პრობლემა იმაშია, რომ უკვე მათი დაბრუნება საომარი მდგომარეობა რუსეთთან და ავიაცია რუსული დაბობავს თბილისს და ნებისმიერი სამხედრო ნაწილი, რომელიც გაიხევა, დაბობავს და არ დაგზოგავს, ქალაქებს დავინგრევს და რის ფასად რატო? აი, მე კითხვა, რატო მერთო? რატო? იმიტომ რომ ჩვენ გამოშტერებულები ვართ. ქართველები ვერ ხვდებით, რომ ლოხებად გვექცევიან, როგორც ლოხებს, როგორც აი როგორც გოიმებს, მაპატიეთ ამ სიტყვისთვის, როგორც არიფებს და გვექცევიან ასე და ჩვენ დებილებივით ვერ ხვდებით და იმართ საქმეს ვაკეთებთ. ამის გამო აი ეს არის ჩემთვის სანერეულო თუ არა, როცა წერი მოდის, ა წერი მოდის, აი თავიდან ასე დავითხო საუბარი. წერმა თქვა ბიჭი ვარ და მოვდივარ, ბიჭები ხარ და დავხვდიო. ჯვარ მაქვს პრობლემა. წერი მოდის და დავხვდებით. კი ბატონო, არ მოვაწყობინებთ მაიდანს. გასაგებია, მარა თლად თუ კი ჩვენ ისე იქნება, ჩვენი საზოგადოება, რომ აი რომ აი რაღაცის ვინმე შეურაცხყოფათ არ მიიღოთ, გამოშტერებულები ვართ უკვე, გამოთაყვანებულები ვართ ხალხი, რომ ეს ყველაფერი გუჯერაა, დალოცვილი გუჯერა ხალხს, ეს დალოცვილი პირველ პირში ვამბობ, აი რომ ვინმე არ იფიქროს ჩემო ძვირფასებო, რომ შეურაცხყოფით ვამბობ, პირველი პირით ლაპარაკო, მეტი რა გავაკეთო, რომ გამოთაყვანდი ხალხი, რომ გუჯერა რომ დასავლეთი ჩვენზე ზრუნავს, ომისთვის ჭირდებით დასავლეთს, ამერიკას, რუსეთთან ომისთვის, როგორც გაუჩალიჩა უკრაინა, ჩვენ გვიჩალიჩებს, ეს დალოცვილი ჟარგონებით ლაპარაკობ, რომ პრო ადვილი გასაგები იყოს. თუ არა, აკადემიური საუბარი შემიძლია, ეს დალოცვილი. და გამოსავალი სწორედ ამაშია. ქართველებო, გააფერადეთ რვანობერი და დაინახავთ რა შედეგი დაიდება. ერანაირი მაიდანი ვერ მოეთხობა. გაბედავენ, ვერ გაბედავენ ჯერ ესეთი. იმიტომ რომ რა ვარ აი, ვერ გაბედავენ რატო? ისინი გააცნობიერებენ, რომ წინ სერიოზული ძალა უდგას. ამერიკა ჯარი ვერ შემოვა. ჯარი თუ შემოვიდეს, ახლა ჩვენ ვერ მოვერებთ, ბუნებრივია, მაგრამ ჯარი ვერ შემოვა. ჯგუფებს შემოიყვანს, ჯგუფებს გაუმკლავდებით. არ უნდა დაუშვათ ქალაქების გრევა. რუსული ზესახელმწიფოს ავიაციის მიერ ამას უნდა გადავარჩინოთ ქვეყანა. ამის საფრთხე გვაქვს. რა ევროპა, რა ნატო, აი რა $500 რა ქვია იმას ევრო პენსია და 1000 5000 თქვით რა დასყიდობა არ გიშობ თუ რა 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 შეცაკმე გამოაცხადეთ 10000-იანი პენსიები გათო რა თქო 500. მაგრამ ეს ხო სიყვილია ყველაფერი. სინამდვილეში სიმართლე კი არის, რომ ჩვენ გვამზადებენ რუსეთთან ომისთვის და ჩვენ ეს უნდა ავიციოთ. ჩვენი მისია იყო ყოველთვის მართლმადიდებლობის დაცვა, ჩვენი მისია საუკუნეების ბაზაზე იყო ზრუნვა და ფიქრი საქართველოს ინტერესებისთვის, ჩვენი მისია დღესაც იგივეა და ჩვენ ეს უნდა შევძლოთ, ჩემო ქართველებო და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ამას შევძლებთ, იმიტომ რომ ჩემს სიუბლებს რომ ხედავ ხალხი არის რომლებიც ადეკვატურად აზროვნებს, თუმცა თუ მეტნი ვიქნებით, მარტი ვიქნება გავარჯვება. დაგწოთ მაგალითად. მამაო, ჩვენ ყავს საზოგადოების რაღაც არც თუ ისე პატარა ნაწილი, რომელიც აი დაახლოებით მსგავს მდგომარეობაში არიან ხოლმე. აი თუ გახსოვთ, როცა ეს გეი აღლუმები იყო და ჩვენ გავდიოდით და ამის წინააღმდეგ პროტესტს გამოხატავდით, აი მე მივაკუთვნე, აი ჩაიარონ მერე რა ბრჭყალებში სასტავი რა, აი არაუშავს თუ ჩაივლიან რა, აი დაახლოებით აი ამ ტიპის საზოგადოებას ეკუთვნის ასევე დამოკიდებულება ბიძინა ივანიშვილის მიმართ, რომ აი ბიძინას ყველაფერი დაალაგებული აქვს, ბიძინას ნაფიქრი აქვს, ბიძინას არ ვიცი
დაგეგმილი აქვს ყველაფერი, მოგვარებული აქვს, ანუ აი მსგავსი ტიპის გამონათქვამები ალბათ თქვენს შეხვდებოდით ასეთი კატეგორიის ადამიანებს, ხომ? აი ჩვენ ნახეთ მაგალითად ბიზნეს მოხდილი ბოდიში აბსოლუტურად გაუგებრად, ხო, რისთვის მოიხადა ბოდიში, ვისთან მოიხადა, ხო, ნუ გასაგებია, ვის მიმართაც იყო ეს ყველაფერი, მაგრამ აი ნახეთ ჩვენ ეს ყველაფერი როგორ დაგვიბრუნდა, ხო, ძალიან არასასიამოვნო პასუხით. მე რაღაცნაირად თითქოს დაძაბავს კობახიძე დასავლეთთან და იქიდან დარტყმებს მიიღებს და ბოლოს აგერ თქვენც ახსენეთ, რომ კობახიძემ თქვა, რომ აგერ უნდა დავლაგდეთ ჩვენ ომის პარტიასთან და რუსეთმა, როცა ორი თვის წინ აფხაზებს შეუჩერა დახმარება, დღეს ისევ თქვა, რომ აი გავაგრძელებთ ისევ აფხაზების დაფინანსებას, ხომ? აი მოდით აი ამ დალაგებაზე ვისაუბროთ. აი ბიზნეს რა აქვს დალაგებული ზოგადად და აი რაში შეიძლება რომ აი მათი არგუმენტები გავამართლოთ, ან მოვიშველიოთ მათი არგუმენტები, რომ აი რა დაალაგა ბიზნეს ივანიშვილმა საქვეყნოთ? მე თვავ შვიდობა მოცეთ. ჩვენ რას უნდა მივხვდეთ, იცი ჩემო ქართველო? მე სოფელში დაბადებული გაზრდილი კაცი ვარ და ვისაც გაუვლია სოფლის ტერიტორიებზე შეამჩნევს, რომ ერთი ნაკერი ყანა კარგია, ან ვენახი კარგია და იმის მეზობლად გვერდით მეორე იგივე მიწაზე ყოფი ყანა, ან ვენახი, ან ბოსტანი არ ვარგა. ანუ ესე იგი ეს მშრომელი პატრონი ყავს და მეორეს არ ყავს მშრომელი პატრონი, ხო? ძალიან უხეშად რომ ჩვენ უნდა მივხვდეთ რას? მაგრამ პირველ რიგში ვილაპარაკე, მე უნდა მივხვდე, რომ ჩემ ბოსტანს, ჩემ ყანასა, ჩემ ვენახს, ჩემს გარდა არავინ გააკეთებს. თუ ვინმე რამეს ალაგებს, ის ალაგებს თავისთვის. ჩემი მეზობელი, მე თვა კარგად მიყვობო ჩემი მეზობლები, მაგრამ 100 არ თქვენი მეზობლები, შემოქართველებო, თქვენი მეზობელი თუ ალაგებს სათავეს და რაღაცას ფიქრობს საკუთარი ოჯახისთვის და საკუთარი სათავისთვის. შენთვის ის არ ფიქრობს. აი ამას უნდა მიხვდეთ. ეს ერთი, პირველი ეს უნდა მიხვდეთ. ანუ როცა ამბობენ რომ ბიზნეს დალაგებულია ყველაფერი, ვეთანხმები. ბიზნეს დალაგებულია ყველაფერი როგორ თავისთვის და შენთვის არა. ამას უნდა მიხვდეთ, ქართველო. თავისთვის ნიშნავს რა? მილიარდების პრობელია, საფრთხე აქვს მის ოჯახს. არ მითხრათ ახლა ვინმე არ გამომიხდეთ და სტალინი და სააკაშვილია ბიძლავეშვილი და შვილებს გაწიავს საქართველოს ინტერესები. ვინმე არ გამოხდეს ახლა და არ თქვას. ჩვეულებრივად დალაგებულია ბიზნეს და კი გეთახმება თავისთვისა დალაგებული თავისთვის. აქ მოეწყოს პატარ-პატარა ჯიკაობა და ამ ჯიკაობაში დამარცხდეს. რა ქვია, ოცნება და დაბრალდეს ყველაფერი ქართულ ხალხს. ხმამისე მიმართა ჩვენ კემინდოლა, მე კემინდოლა, ქვეყნის გადარჩენა, მაგრამ აგერ არის მიეცი თქმა ყავდეთო. გინდოდა ომიო. ნახე რა პლაკატი რა წერია. ნაცები შუდათ ომი, 20-ას უნდა შვიდობა. ნაცები მოიგებს აჩვენებში, ესე ხალხს რა დომია? ომი. დაბრალებს ომი, გინდოდა თქვენ. აი ეს იქნება დალაგებული ბიზნეს არ თავისთვის. ამიტომ ჩვენ ვინ სახელმწიფოებრივად აზროვნებს, სახელმწიფო ინტერესები ტყივათ ქართველებო, უნდა დავალაგოთ ჩვენთვის. ჩვენ სასარგებლოდ. ეს კი ნიშნავს, რომ რვა ნომერი უნდა გავაფერადოთ ყველა, უნდა მივცეთ ლეგიტიმაცია იმ ძალს, რატო რვა ნომერი შეიძლება ეს კითხვა დაუსვას. ყველა ხვდება ერიც და მოყარეს, რომ ერთადერთი ზალა არის ალტიფო კონსერვატორები, რომლებიც არ გაპირებენ უკან დახევას მაიდანთან მიმართებას, რომლებიც ბოლომდე იბრძოლებენ საკუთარ მეგობრებთან და საკუთარ ხალხებთან ერთად, ბოლომდე იბრძოლებენ საქართველოს ინტერესებისთვის. ეს ისის მტერმას და მოყარებას. ამიტომ მოხდა დასამცირება ალტიფოს ორი ლიდერის. ამიტომ ხდეს, რომ დანარჩენებში გამოიწვიოს შიში. რომ და სხვათა შორის კიდე შიში ახსენენ. აი, მოვიხედოთ შემო ქართველებო. თუ ვინმე ნაციის მხარდამჭერია, სამსახურში პრობლემები არ აქვს. არავის არ ეშინია
ძალიან გაცხადება. აი თუ ვინმე 8 ნომრის ხმის მიცემია და პატარა ბიზნესია, ყველას ეშინია. რატო? იმიტომ რომ ხელისუფლება მუშაობს არანაცემის წინააღმდეგ, არამედ კონსერვატორების წინააღმდეგ. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი. ჩემო ქართველებო, დააკვირდით. ლიბერალური, ანუ ნაცემის ტელევიზია, მთავარი ფორმულა და ტელეპირველი. იქ რო რეკლამები მიდის, ვისი რეკლამებიც არის? ის ბიზნესები, ოცნების დაფინანსებები ხომ არ არიან? და რომელიმე მათგანის რეკლამა ანტიფოს ტელევიზიაში დაგინახავთ? რატომ არ დაგინახავთ ქართველებო? რატო? იმიტომ რომ თუკი ანტიფოს ტელევიზიაში ოცნების ფარდამჭერი ბიზნესმენები მოიტანენ რეკლამას, შეწირავენ პულს კი არა, რეკლამას, მათი ბიზნესი დასრულდება. იცის ეს თელმას საქართველომ. და ამიტომ არ არის არც ერთი რეკლამა ანტიფოს ტელევიზიაში. დიდი მადლობა. ამიტომ დრო არის გავიღვიძოთ ქართველებო და არჩევნებში გავაფერადოთ 8 ნომერი. და ეს იქნება საფუძველი, რომ ჩვენი ქვეყანა გადარჩება უბედურებას. დიდი მადლობა მამაო, დიდი მადლობა ჩართვისთვის. ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი იყო დეკანოზის სპირიდონ ცქიფურიშვილი. ახლა მოვისმინოთ პატარა ჭრა და დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. შემდეს უკიდურესად დასანანი და ღრმად დამამწუხრებელია, რომ საქართველოს მთავრობის მოქმედებების გამო ჩვენი ურთიერთობები ახლა დაძაბულია. ვიტყოდი აგრეთვე, რომ ევროკავშირიც დაახასიათებდა თავის ურთიერთობებს საქართველოს მთავრობასთან როგორც დაძაბულს. ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი კი ფაქტობრივად გაყინულია. სურს გავიმეორო, რომ ეს არ არის ის, სადაც ჩვენ გსურს რომ ვიყოთ. აქ საქმიანობას შევუდექი დიდი ამბიციური გეგმებით, რომლებიც ეხებოდა ჩვენი ურთიერთობების განმტკიცებას, ჩვენი სავაჭრო და ეკონომიკური კავშირების გაძლიერებას, ჩვენს ხალხებს შორის ურთიერთობების გაზრდას, სამხედრო თანამშრომლობის გაზრდას და სამწუხაროდ ამ ყველაფრის ნაწილის შეჩერება მოგვიწია მთავრობის მიერ განხორციელებული ზოგიერთი სპეციფიკური მოქმედებების გამო. 27-მა ევროპელმა ლიდერმა ივნისში რამდენიმე თვის წინ გადაწყვიტა შეეჩერებინა საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი საპასუხოდ რამდენიმე რთულ და პრობლემულ მოვლენაზე, რაც აქ მოხდა. გულწრფელად იმედი მაქვს, რომ არჩევნების შემდეგ ვინც არ უნდა გაიმარჯოს, ჩვენ ძალიან სწრაფად ვიმუშავებთ ერთად საქართველოს ახლა დარჩეულ მთავრობასთან, რათა ხელახლა დაიწყოთ საქართველოს გაწევრიანების პროცესი. სამწუხაროდ ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში ბევრი დრო დაიკარგა, გაწევრიანების პროცესი შეჩერდა. ეს ხდება მაშინ, როდესაც უკრაინა და მოლდოვა სწრაფად მიდიან წინ ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე. ჩვენ ნამდვილად გვჭირდება დავეციოთ მათ. ყველაფერი დამოკიდებულია 26 ოქტომბრის ხმის მიცემაზე. ასე რომ კიდევ ერთხელ მოუწოდებ ყველა ქართველ მოქალაქეს, ვისაც აქვს ხმის მიცემის უფლება, გამოიყენოს თავისი უფლება და წავიდეს ხმის მისაცემად. როგორც ევროკავშირმა, ჩვენ ნათლად გამოვხატეთ, რომ ზადვართ ვიმუშაოთ საქართველოს ნებისმიერ მთავრობასთან, რომელიც აირჩევა 26 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ. ჩვენი მხრიდან ნათლად და მკაფიოდ გამოვხატეთ, ჩვენი კარი ღიაა საქართველოსთვის. ჩვენ გელოდებით, ნუ დაკარგავთ კიდევ ერთ წუთს. მოდით დავუბრუნოთ საქართველო ევროკავშირის გზას. ჩვენ ახლა წინა საარჩევნო პერიოდში ვართ. მიმდინარეობს საარჩევნო კამპანია და ყველა თქვენგან შეუძლია გადაწყვეტილების მიღება. არჩევნებზე წასვლა. ვიმედოვნებ, ყველაფერი იქნება თავისუფალი, სამართლიანი, გამჭვირვალე, კარგად ინფორმირებული და ჩამოვაყალიბებთ მთავრობას მშვიდობიანად და გავაგრძელებთ ამ მშვენიერი ქვეყნის კარგ განვითარებას. ევროკავშირის ლიბერალურ დემოკრატიებში ჩვენ ვცდილობთ თავიდან ავლიდოთ ზედმეტი პოლარიზაცია, ზედმეტი გამარტივება. საქართველოს მოსახლეობის წინაშე არსებული საკითხები არის რთული. ეს არ არის მხოლოდ ომი და მშვიდობა, მართალი და ტყუილი. დემოკრატიაში ჩვენ დეტალურად უნდა ვისაუბროთ და გვქონდეს კონკურენცია რთულ საკითხებზე. ყოველთვის უნდა ვცდილობდეთ კონსენსუსის მიღწევას, ისეთი პოლიტიკების შექმნას, რომელიც საჭიროა ხალხისთვის. ჩვენ საჯაროდ განვაცხადეთ და შემიძლია გავიმეორო, რომ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონი არ არის ევროკავშირის კანონმდებლობასთან თავსებადი. მაშასადამე, ეს არის ხელის შემშლელი საქართველოსთვის. შეუერთდეს ევროკავშირს. ასეთი კანონი თქვენ არ შეგიძლიათ შეუერთდეთ ევროკავშირს. ეს ფუნდამენტურად ეწინააღმდეგება კანონებს, რომელსაც ჩვენ ვქმნით ევროკავშირში. ევროკავშირში გაწევრიანება ნიშნავს, რომ თქვენ იღებთ ყველა ჩვენს კანონს. ეს ძალიან მარტივად გასაგებია. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარია იურისტი სერგი ხურციძე. მოგესალმები სერგი, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის.
Sergi, დავიწყოთ ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანით და საყურადღებო განცხადებით, ამერიკის საელჩოს განცხადებით, სადაც ის მოუწოდებს თავიანთ მოქალაქეებს, რომ 27 ოქტომბრიდან მოერიდონ ადამიანების თავშეყრის ადგილებს და ფაქტობრივად ისეთ ადგილებს, სადაც დიდი მასები იქნებიან, ხო, აი ამ საპროტესტო აქციებზე, ხო? ესეთი ტიპის მოწოდება ფაქტობრივად ახლა მე ვახსენე კიდეც, ხო, როგორი რყევები არ გვინახავს მათი თაოსნობით ჩვენ ქვეყანაში აი ამ წლების მანძილზე, მაგრამ ასეთი ტიპის მოწოდება რაღაცნაირად მიანიშნებს, რომ თუ შეიძლება ესე ითქვას, გენერალური დარტყმისთვის ემზადებიან, ხო, რაც მოიცავს მაიდანიზაციას, გადატრიალებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოდი აი შევაფასოთ ეს განცხადება, რას ნიშნავს, როგორ უნდა აღიქვას ეს საზოგადოებამ და რისთვის უნდა იყვნენ მზად. ანუ მსგავსი განცხადება აი მარტივად რო შევაფასოთ, მაგალითად რას ნიშნავს? ესე იგი, პირველი ის, რომ მათ აქვთ ინფორმაცია და არა მარტო ინფორმაცია, აქ არის ორი ვარიანტი, ერთი ის, რომ თვითონ არიან ამ ყველაფრის სათავეში, ხოლო მეორე მხრივ აქვთ სრული ინფორმაცია, რომ აქ იწყება გარკვეული საპროტესტო მოქმედებები. მე როგორც ვიცი, 27 არა, უფრო 26 საღამოდან აქვთ ეს ნათქვამი, ზუსტად არ ვიცი, ხა შეიძლება ვწდები, მაგრამ ანუ ეს გეგმა აქვთ. ეს პირდაპირ მიანიშნებს იმაზე, რომ არჩევნებში, ასე ვთქვათ, ეს ლიბერალური ძალები ჯამურად ვერ იღებენ უმრავლესობას. ანუ ამაზეც აქვთ ინფორმაცია უკვე და ამაზეც უნდა შევთანხმდეთ, ხო? შემდეგი ის არის, რომ ისინი პირდაპირ და ცხადად ამბობენ იმას, რომ საპროტესტო აქციები იქნება არამშვიდ გარემოში. არამედ იქნება ეს უფრო, ანუ შვიდი გარემო არ იქნება ამ საპროტესტო აქციებში, იმიტომ რომ შვიდ გარემოს არ ჭირდება, ხო, მორიდება და ასე ვთქვათ, გაცლა იქიდან. ეს სამი ფაქტორი, რაც ამ ნათქვამიდან ჩანს საკმაოდ მარტივად, მით უმეტეს იმ პერიოდში, როდესაც ეს კეთდება არჩევნებამდე, ორი კვირაზე მეტია, ხო, დარჩენილი ალბათ ამ პერიოდში, პირდაპირ მიანიშნებს იმ ნათელ გეგმაზე, რაც დასავლეთს განზრახული აქვს საქართველოს მიმართ. ამას თუ დავუმატებთ იმ ჯამურ განცხადებებს, რაც დასავლეთიდან კეთდება, მარტო ეს ხომ არ არის ეს განცხადება? არამედ ჯამური განცხადებები რაც კეთდება და მინიშნებები რაც კეთდება, როგორ ნერვიულობს დასავლეთი და როგორ განიცდის საქართველოს არჩევნებს, მაშინ როდესაც ურთულესი სიტუაციებია, ხო, მსოფლიოში, მაგალითად ახლო აღმოსავლეთში საშინელება ხდება და ყოველდღიურად უამრავი მშვიდობიანი მოსახლეობა, ასე ვთქვათ, მიწაში იმარხება ცოცხლად ლამის. ასეთ სიტუაციაში ისე ნერვიულობენ საქართველოს ვედიღბალზე, რომ თითქმის ყველა ქვეყნის წარმომადგენელი დასავლურ ქვეყნებზე მაქსაუბარი აკეთებს განცხადებებს ამასთან დაკავშირებით. და მთავარი არ უნდა დაგვავიწყდეს. აქ ვსაუბრობ უკვე საზოგადოებას მინდა უთხრა, რომ არჩევნები არის ქვეყნის შიდა პოლიტიკის საკითხი, ხო სწორია? ანუ ჩვენ არჩევნებში მონაწილეობას იღებენ მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს მოქალაქეები. ანუ შესაბამისად, საქართველოში ხელისუფლების ბედიღბალს, ანუ ვინ რა ოდენობით უნდა მართავდეს და წარმოდგენილი იყოს საკანონმდებლო ორგანოში, იღებს შენი ქვეყნის მოქალაქეები და ამ დროს ჩვენ ვისმენთ მხოლოდ და მხოლოდ იმსეთი ადამიანების მითითებებს და მინიშნებებს, რომელთაც არანაირი უფლება არც საერთაშორისო, ასე ვთქვათ, კანონმდებლობით და არც ჩვენი კონსტიტუციით არ აქვთ, რომ ჩაერიონ ქვეყნის შიდა საქმეში. აი აქამდე რომ მიიყვანა საქმე არსებულმა ხელისუფლებამ და აქამდე რომ მივიდა, რომ რაღაც დაჩმორებული ბავშვის პოზიციაში რო არის წარმოდგენილი დღეს ჩვენი სახელმწიფო დასავლეთთან მიმართებაში, აი ეს არის უდიდესი სირცხვილი, რომელსაც ვერ ჩამოირეცხავს ქართული ოცნება. ნუ აი ქართული ოცნების პოზიციიდან რო გითხრა, ამას ქართული ოცნების მხარდამჭერი სხვანაირად შეგიფასებს, რომ აი ზუსტად იმიტომ, რომ ოცნება არ არის დაჩმორებულ მდგომარეობაში, ან უფრო სწორად ბოლო დროს მოინდომა სუვერენიტეტის გზით სიარული, აი ამიტომაც ექმნება ეს პრობლემები.
ხო, ანუ მოდი ახლა ცოტა ჩვენ ენაზე რა ვთქვათ, ყველაფერში გაყვა ოცნება ამათ და ბოლო მომენტში უთხრა, რომ ქორწინებამდე ურთიერთობა არ გვექნებაო, ხო? დაახლოებით ესეთი საკითხი არის. თავის დროზე, როდესაც ასე ვთქვათ, უამრავ საპარლამენტო რატიფიცირებას უკეთებდა უამრავ კანონპროექტს და უამრავ რამეზე მიყვებოდა და უამრავ რამეზე თავს უქნევდა იმის გულისთვის, რომ რაღაც არარსებული სტატუსი მიიღო, რომელსაც არაფერი რეალურ შედეგში არ მოყვება და აგერ ნახეთ ზოგი იძახდა ამდენი მილიონი წამოვა, ამდენი მილიარდი წამოვა კი არა, რაც მოდიოდა ისიც, რა ვიცი, ლამის 0-მდე და 10% დატოვეს იმისი, ხო, რაც მოდიოდა. შესაბამისად, ეს ვითომ გაფართხალება ქართული ოცნების არანაირად არ ემსახურება რეალურ ნაბიჯებს, იმიტომ რომ ისინი მაინც იძახიან, რომ ჩვენ შევალთ ღირსებით ევროპაში. მეორე მხარე ეუბნება, რომ თუ გინდა რომ შენ ჩემთან შემოხვიდე, შენ უნდა აკეთო ის, რასაც მე ვაკეთე. პირდაპირ თქვა, ანუ რა კანონსაც მე გეტყვი, იმას მიიღებ. ანუ რასაც მე გევტყვი, რომ არ არის ეს მისაღები, ამის გამო მე შენ დაგბლოკავ და არ მიგიხებ. ანუ ეს რას ნიშნავს? მოდი ცოტა გავშალოთ მასშტაბში. ეს ნიშნავს, რომ მომავალშიც შენ თუ გინდა ამ კავშირის სრულუფლებიანი წევრი იყო, შენ ამ კავშირში იქნები აბსოლუტურად უფლება აყრილი. ანუ მოგიწევს პირდაპირ იმის კეთება, რასაც იქიდან დაგავალებენ და ეს რამდენად გაუძლებს ამას შენი სოციუმი, რამდენად გაუძლებს ამას შენი ეკონომიკა, ამ შემთხვევაში გულისხმობ მე საბერძნეთის ეკონომიკას, რაც დაემართა, ამ შემთხვევაში გულისხმობ მიგრანტების პოლიტიკას, რაც ჭამს დღეს, ჩვენ ხო კარგად ვიცით და რა მდგომარეობაშიც ამყოფებს დასავლეთს ამ შემთხვევაში, რამდენად გაუძლებს საერთოდ შენი სოციუმის კულტურა ამას და ვხედავთ, რომ უკვე ხალხი გაქცევაზეა და თავშესაფარს ეძებს, ხო, გარშემო ამას არავინ არ კითხულობს. ჯერ იქამდეც ვერ მიდიხარ და ეს ღია კარი არავინ არ იცის ბუნებაში საერთოდ არსებობს თუ არ არსებობს და ან როგორ არსებობს. იმასაც ვხედავთ, ვინ შეეცადა ამ ღია კართან მიახლოებას, რომ ცეცხლის ალში გაეხვია და დღეს ასე ვთქვათ, ორი საქართველოს ხელა ტერიტორია არის დაკავებული და საერთოდ იცი, აი ხანდახან ვზივარ ხოლმე და ვფიქრობ, რომ ყველა იძახის, ანუ ლიბერალურ ორგანიზაციებზე მაქვს საუბარი და პოლიტიკურ ძალებზე, რომ აი ევროპაში გადარჩენა, რა ევროპაზე ვლაპარაკობთ, მაგისტრალზე რომ მივდივართ, რაღაც რამდენიმე ასეული მეტრის იქით ვერ გადავდივართ ჩვენ ტერიტორიაზე. ანუ იმდენი ვერ მოვაგვარეთ, აი თუნდაც აი 12 წელი ხო არის ოცნება. ანუ იმდენი ვერ მოაგვარა, რომ გარკვეული ურთიერთობები დაგველაგებინა ცხინვალთან ან სოხუმთან. ანუ მე მარტო ტერიტორიების დაბრუნებაზე არ მაქვს საუბარი. სოციუმთან გულისხმობ, ანუ გარკვეული რაღაც ნაბიჯები რომ იყოს გადადგმული 12 წლის განმავლობაში. და ჩვენ კარგად ვიცით ეს ნაბიჯები რომ გადადგმულიყო, სად არის ამისი გასაღები და სად უნდა წარმოებულიყო მოლაპარაკება, ხო? ანუ როგორი სიტუაცია იცი, საკუთარი სახლი თავზე გენგრევა, გვერდზე ოთახში ვერ გადიხარ და რაღაც სასახლისკენ იყურები, რომ აი იქ უნდა შევიდე. ეს ხო არის რაღაცა სისულელე და აი ამ სისულელეში რო აცხოვრებენ ამდენი ხანი საზოგადოებას და უმრავლესობას რო ეს უკვე დაჯერებული აქვს და გონია რომ ვიღაცა უხილავი ხელი ოდესღაც მოინდომებს და ამ ყველაფერს გამოასწორებს და სხვათა შორის ბევრს ამ საზოგადოების, რომელსაც მე ვერ დაუძახებ ამ საზოგადოების წევრს, საერთოდ აღარ აინტერესებს ეს ჩვენი ჭრილობები და ტკივილები, რაც ჩვენს ქვეყანას დღეს აქვს ამ ტერიტორიულ თუ საზოგადოების ურთიერთობას შორის. სხვათა შორის მე ამ ტერიტორიებზე წინ ამ საზოგადოების ურთიერთობას უფრო წინ ვაყენებ, იმიტომ რომ საზოგადოების ერთმანეთთან ურთიერთობას აი და ჩამოყალიბებას შეუძლია ყველაფრის შეცვლა. მით უმეტეს იმ ემოციურ და იმ ჩვენს ურთიერთობას, რომელიც ისტორიულად მოგვდევს და ჩვენ კარგად ვიცით, საქართველო ეს კი არა, ბევრად დიდად იყო წარმოდგენილი, მაგრამ აი ესეთი უგუნური ხელისუფლებების და ხელისუფალების წყალობით მოხდა ის, რომ ესე დანაწევრდა ხშირ შემთხვევაში, იმიტომ რომ კი ყველაფერს ვერ დააბრალებ ხელისუფალს, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ისტორიაში ეს იყო უგუნური საკუთარ თავზე და ესე თქვა საკუთარ, როგორ გითხრა, ხუშტურებზე მორგებული ხელისუფალების დამსახურება, რომ აქამდე მივიდა, ხო, ჩვენი ქვეყანა და შესაბამისად დღესაც ვლაპარაკობთ რაღაც ევროპაში შეესო ევროპაში კი არა, ენგურზე ვერ გადასულხარ ღირსეულად. ენგურზე ვერ გადასულხარ ღირსეულად ხიძზე, ხო? და ვერ დალაპარაკები ხარ შენ ხალხს იქ ნორმალურად. ან მაგდენი ვერ მოაგვარე 12 წელი და მელაპარაკები რომ ევროპაში შედიხარ შენ და ევროპაში გიღებენ. ვერ დაინახე სხვა ქვეყანა, რომელმაც მოინდომა ევროპის საზღვარზე მყოფმა ქვეყანამ რა მოხდა იქ.
ხოდა მიუხედავად ამისა, მაინც სხვათაშორის საზოგადოების გარკვეული ნაწილი ბრიყდება ამითი. Არა მარტო ამითი ბრიყდება, არამედ იმითი ბრიყდება, რომ როდესაც ჩანან პოლიტიკურ ასე ვთქვათ, უამრავი შეხედავთ ახლა პოლიტიკური პარტია შეიქმნა ძველი სახეებით. ისეთი სახეებით, რომელთა ხელისუფლებაში იყვნენ უკვე წარმოდგენილი ეს ადამიანები და ჩვენ ვნახეთ, რომ არივარგეს ან დანაშაულებრივ ქმედებებში გაეხვევნენ, ხო? აი ელემენტარულად გახარია ავიღოთ იქ ნამახვან ხესზე რო იდგა ამდენი ადამიანი და კბილებით რო იცავდა იქ და თვეების განმავლობაში და რო ეჭირათ გამოვიდა ადამიანი და თქვა რომ კი მე მოვაწერეო ხელი მაგასო და არც მახსოვს რა მოვაწერეო თუ არც წამეკითხეო ვითომ ესეთი რაღაცა იმართლა ფორმულირება ესე ბიჭო დაგცინა ადამიანმა ანუ ამ ხელა პროექტზე თქვენ ვინ მე გონია რომ მართლა არ წაიკითხა ან არ იცოდა რა ხდებოდა და ასე და თან რას ამბობს იცი მე ბრძოლა მქონდაო მასთანო ხელისუფლების შტოებთან რომ ესე არ ხდება ისე არ ხდება და რაღაც სისულელეები კოვიდის დროს როგორი ქცეოდა ყველა რო სახში გამოკეტა რაღაც სამი ადამიანის რომ შეეყარა კოვიდი და საერთოდ კონსტიტუცია რო ბოდიში და დაახვია და აღარავის რო აღარა ინტერესებდა ეს ვინმეს დაავიწყდა ახლა იმაზე რომ გადავიდეთ ახალი რო არის წარმოქმნილი რომელია ახალი მაკედან ძალიან მაინტერესებს რო დაყვება ხალხი აკეთიკით და ჩვენ კარგად ვიცით რის გამოც დაყვება და რა მატერიალური სარგებლის გამოც დაყვება მაგრამ ვინც მართლა ფიქრობს ამ ყველაფერს ხო უნდა დაფიქრდე ვინ არიან ესენი ანუ ერთი ადამიანი იყო თავის დროზე და წარმოქმნილი იყო მთავარ პროკურატურაში და გვახსოვს რა ხდებოდა მაშინ ჩვენს ქვეყანაში და ერთი მეათედი პროცენტი გამომართლებელი რო არიდებოდა სასამართლოებში წარმოედგინე და როგორ მიმდინარეობდა საქმეები და მოხსნა სხვათაშორის თავის კანდიდატურა იმიტომ რომ თვითონვე დაინახა რომ ბევრად ხელს უშლიდა ეს ამ პარტიას არავის არ ეგონოს რომ იმას რაღაც სხვა რამის გამო მოიხსნა ხო დანარჩენი ვინ არიან მელი არის და აღსრულებაში არ იყო მაშინ ეგ და რაც ხდებოდა ყველამ კარგად ის და აღარ გაუყვები ხა სიღრმეში ხოშტარია რუსული რუბლები დაფინანსებული და გირჩის ადამიანი რომელიც ხო ანუ რაღაცა უღმერთო ადამიანი რომელიც რაღაცა თუ რაიმე არსებობს ქართველისთვის შეურაცხყოფა ყველათვისება რო ერთ ადამიანში არის მოთავსებული და ამ ადამიანებს აძლევენ ხმას და ზოგიერთს რო ეკითხები რატომ ეთქი რავი იღადავენ მაინც და აი საზოგადოებაში ცოტა გარკვეული პრობლემები არის დამიჯერე აი მარშევანის გაკეთებაში და ესე იგი ესეთი ადამიანები არიან დღეს წარმოდგენილები და ამათზედებს ფსონს სხვათაშორის ანუ რატო მოუყევი ამათზედებს ფსონს დასავლეთი ანუ მარტივად რომ დავინახოთ დასავლეთის სახე აი ამაზე კარგად როგორ გაუნდა დაინახო ამაზე კარგად როგორ უნდა გაჩვენო შენ, როგორ უნდა დაგიღეჭო და დაგიდო წინ რომ აი ეს არის ის სახე, ვისაც მხარს უჭერს დასავლეთი და ვისი ხელისუფლებაში ყოფნაც აწყობს მას. ანუ თვითონ ვერ იყრიან კენჭს, გავიგეთ ახლა იქიდან, თუ შეიძლება ბევრი დათანხმებულიყო აქ, მაგრამ ვინ წავ წარმოდგენილი ესენი არიან. და მეორე მხარეს კიდე ეს ქართული ოცნება, რომელიც აბსოლუტურად რაღაც დიდი სიმშვიდით არის წარმოდგენილი და ეხლა მთლიანი მატერიალური რესურსი რო აქვს მიმართული და ასე ვთქვათ, ქალაქში რომ გაივლი, ყველგან ჩანს უკვე ხო, როგორ რამხელა ფინანსებს ხარჯავენ და სხვათაშორის არავის არ ეგონოს ეს, რომ საკუთარ ფინანსებს ხარჯავს ვინმე სხვათაშორის. ეს მთლიანად რო ვიცოდეთ, არის სახელმწიფო რესურსები, რაც მიდის აქეთკენ. შეიძლება კი ფურცელზე ესე არ ჩანს, მაგრამ აღარ ჩაუყვები სიღრმეებში როგორ ხდება ეს ყველაფერი, ხო? და შესაბამისად მეორე მხარეა და ისიც მაინც საბოლოო ჯამში იცახის, რომ ღირსებით ევროპისკენ. აი, ისევ პირდაპირ და გადატანითი მნიშვნელობით უნდა თქვა ის, რაც მოდის დასავლეთიდან და რასაც ამდენი ხანის ქართული საზოგადოება ებრძვის, ის ასე ვთქვათ, მითითებები, ის მოთხოვნები, რაც ჩაიწერა კანონში, რამაც მიაყენა და დაანგრია ოჯახური ინსტიტუტი ჩვენთან და დიდი საფრთხის ქვეშ დააყენა, რამაც გამოიწვია ახალგაზრდების ნარკოდამოკიდებულება არის თუ თამაშებზე დამოკიდებულება არის, ის რამაც გამოიწვია ის, რომ აქედან ხალხი გაედინება. აი ამ მიდგომებმა საბოლოო ჯამში როგორ შეიძლება შენ ღირსებით შეხვიდე ისეთ დაწესებულებაში, სადაც არავის არ აინტერესებს შენი ღირსება და სადაც შენი ღირსება არის მიუღებელი. პრობლემა არის. აი არ მინდა ხა ცოტა უხეშავს თქო რა კიდე უფრო რა. აი ესეს დაწესებულებაში ან შენ რატომ გინდა რომ შეხვიდე იქ?
რისთვის კიდე რომ შეხვიდეთ. აი სერგი, ზუსტად აი ამ თემაზე ხარაზე საუბრობთ, გვაქვს ევროპის სასამართლოს გადაწყვეტილება და თუ შეიძლება გაუშვათ ეს და მერე დავიწყოთ ამაზე შეფასებას. სასამართლო განმარტავს, რომ წევრი სახელმწიფოს უარი გენდერული იდენტობის ცვლილების კანონიერად აღიარებაზე სხვა წევრ სახელმწიფოში აფერხებს თავისუფალი გადაადგილებისა და ბინადრობის უფლების განხორციელებას. სქესი სახელის მსგავსად პიროვნული იდენტობის ფუნდამენტური ელემენტია. იდენტობებს შორის განსხვავების აღიარებაზე უარი უქმნის ადამიანს სირთულეებს, როგორც ყოველდღიურ ცხოვრებაში, ასევე საკუთარი ვინაობის დადასტურებაში. ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს პრეცედენტული სამართლიდან გამომდინარე, სახელმწიფოები ვალდებულნი არიან უზრუნველყონ გენდერული იდენტობის იურიდიული აღიარების მკაფიო და განჭრეტადი პროცედურა, რომელიც საშუალებას იძლევა სქესის შეცვლის. აი ეს რო შევაფასოთ, ეს რამდენად, ნუ ცოტა ისეთი რიტორიკული კითხვა რეალურად, რამდენად აი ეს ღირსებით შესვლა, რამდენად მოხერხებადია ეს და რას გამოიწვევს ეს, რომ აგვიხსნა აი პირობითად საქართველოს პოზიციიდან, როცა ესეთი გადაწყვეტილება მიიღო ევროპის სასამართლომ, რას ნიშნავს ეს ჩვენთვის? Ну, ამ შემთხვევაში ჩვენ ვიცით, რომ სამიზნედ ამოღებული იყო უნგრეთი, იმიტომ რომ იქ უნგრეთი საკმაოდ წინააღმდეგობას უწევს. ურჩო გარკვეულწილად სრულად ვერ ვიტყვი, თუმცა სხვათაშორის ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ ეს ჩვენს ასე მოვიქცეთ, რაც მოხდა, იმიტომ რომ ჩვენ რატომღაც პირველები გავواردით, მაშინ როდესაც არ ვართ ევროკავშირის წევრი, თქვენ ნახავთ ევროკავშირის დროშას ყველგან, თქვენ ნახავთ რატიფიცირებულ, ასე ვთქვათ, კანონებს, რა იმას დავალებით მიღებულ ამ ყველაფერს, ანუ არ ვართ, მაგრამ ვერბალურად წარმოდგენილი გვაქვს, რომ ვართ. და ყველას ესე გონია რატომღაც, რა, ანუ გარკვეული სხვათაშორის წინასწარი სამუშაოებიც კი არის ეს ყველაფერი, რომ საზოგადოებას გონია, რომ მართლა ვართ რაღაც იქ და მართლა ვიღაცას აინტერესებს რაღაც. არა, სინამდვილეში არ ვართ, მაგრამ ყველაფერს ვასრულებთ და ეს გადაწყვეტილებას ჩვენთვის სავალდებულო იქნება სხვათაშორის და ჩვენ ვხედავთ არა მარტო ამას, არამედ იმ პოლიტიკას ზოგადად და ჩვენ კარგად ვიცით, რომ რამხელა მხარდაჭერა აქვს აი ამ გაუკუღმართებული ცხოვრების წეს დასავლეთში და რაოდენ ცდილობენ წარმოაჩინონ ეს მომავალში, ასე ვთქვათ, აი ღირსებად, სხვათაშორის აი ეს შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ მარტივად, რომ ეს არის ზუსტად ის ევროპული ღირსება, რაც დღეს წინა პლანზე უყენია დასავლეთს. და ან გამოდის, რომ ქართულ მოოცნებამ არის ის ღირსების შინაარსი, რას ნიშნავს ეს სიტყვა ობიექტურად. ან რაღაცა პრობლემა აქვს თვითონ და ეს ღირსება რაღაცაში ერევათ. ობიექტურად ესე გამოდის, ხო? და სხვანაირად შეუძლებელი არის, რომ იმ ღირსებათ, რასაც ქვია ღირსება, რასაც ქვია ბიბლიური ღირსება, რასაც ქვია ჩვენი კულტურული ღირსება, ამ ღირსებით რამენაირი კავშირი მოახდინო აი იმ ღირსებასთან, რასაც დასავლეთი გვთავაზობს. შეუძლებელია, ფიზიკურად შეუძლებელია და რა შეიძლება იმ ამოსავალ წერტილს, რაზეც მუდმივად აპელირებენ, რომ აი მატერიალური და სოციალური პრობლემების გამო ეს არის, ხო, ძირითადი ალბათ რისთვისაც დასავლეთი მიმზიდველი არის ახალგაზრდობისთვის, ის ხალხისთვის, ეს არის რაღაც სამუშაო გარემო, ღირსეული ხელფასები, პენსიები, ხო, ანუ საზოგადოებას უფრო ალბათ ამიტომ შეიძლება და ამაზე დაუშვათ ამბობდეს, რომ ჯანდაბას იყოს, ხო? როგორც ყობახიძემ განაცხადა, 92% ემხრობა იმ ანტი-LGBT კანონს, რაც ახლა 20-ობა მიიღო. კი ბატონო, მაგრამ უყურე რა ხდება, გარკვეულწილად აი მატერიალური დოვლათზე, ასე ვთქვათ, სასურველი დოვლათის, ანუ მიღების მოლოდინში საზოგადოების გარკვეული ნაწილი, ვინც აი ცოტა შუაში სტირუარი, თვლის, რომ მოდი ეს არ არის პრობლემა, ეხა ჩემ ოჯახამდე ეს როდის მოვა ან რაღაცა. და საქმე იმაშია, რომ ეს მატერიალური დოვლათიც არის დიდი სატყუარა. ანუ ის, რომ ქვეყანა გახდეს რაღაც წარმატებული, ამისთვის შენ გჭირდება შიდა ეკონომიკური ზრდა, წარმოება, რაღაცის შექმნა, რასაც შენს ქვეყნის გარეთ გაყიდი, რასაც შენი ქვეყნის გარეთ წარმოადგენ, ხო? აქ მეორე პრობლემა არის კიდე უდიდესი. დღემდე 12 წელიწადია ჩვენ ხედავთ ამ ხელისუფლებაზე ლაპარაკობს სხვათაშორის დღევანდელზე. ხედავთ იმაზე, რომ არც ერთი დასავლური ბაზარი არ არის გახსნილი ქართული პროდუქციისთვის. და უფრო მეტიც, მე გეტყვით, რომ არც გაიხსნება. იქ თავისი ბიზნეს ჯგუფია, დიდი ხანია ჩამჭდარი. აწყობილია ყველაფერი და თავისი რაც აქვთ, ისიც მეტობაში აქვთ უკვე იქ. და ერთადერთი, ვინც ახლა იმ ბაზარზე შედის აქტიურად აი ამ ომის პირობებში, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები და ვინმე წარმოუდგენია, რომ შტატებზე წინ დადგება ან და შტატები ვინმე ჩაანაცვლებინებს თავის წილს
ევროპაში. ეს ხო უაზრობა და სისულელი გამოდის საერთოდ. და მაშინ, როდესაც საქართველო ევროპის ერთ-ერთი ქალაქის საშუალო ზომის ქალაქის ხელა და რომლის ფეხზე დაყენებასაც ობიექტურად არ ჭირდება დიდი რესურსები თურქიას დასავლეთს უნდა, ამის მაგივრად ჩვენ ხედავთ რას? მხოლოდ და მხოლოდ მითითებებს და ყოველთვის მახსენდება იცი რა, საკმაოდ კარგი შეფასება გაუკეთა თავის დროზე გამსახურდიან დასავლეთს, როდესაც თვითონაც აღმოაჩინა თუ რამხელა სატყუარაში აღმოჩნდა. და მაშინ, მოდი ვთქვათ, პირდაპირ უამრავი მოღალატე იყო მის გარშემო და საზოგადოებაც არ იყო როგორც ჩანს მზად იმისთვის, რაც მაშინ სწრაფად ხდებოდა. და ამ ადამიანმა ზუსტი დიაგნოზი დაუსვა მაშინ დასავლეთს. და შეგვიძლია ეს ვინც არის ის ნახოს ეს კადრები და აბსოლუტურად ერთ-ერთში დღესაც მეორდება ეს. და დანარჩენი ამ ყველაფერზე თვალის დახუჭვა თუ არ გეძინება ადამიანს და თუ მართლა გონება დაბინდული არ აქვს და თუ მართლა ფიქრობ რომ ხვალ და ზეკ აქ უნდა იყოს საქართველოს, სადაც შენმა შვილებმა მართლა ღირსეულად უნდა იცხოვრონ, სულ არის აუცილებელი რომ მილიონერი იყო. ყველა მილიონი ეს შეუძლებელი არის ზოგადად ისე რომ კარგად ვიცით, მაგრამ არსებული ხელისუფლება რომ ხარ, პირველ რიგში პასუხისმგებელი უნდა იყო იმაზე კი არა რომ ჯარიმები ხელფასებზე სწრაფად წარდო, არამედ იმაზე რომ შენი სოციალური გარემო შენს ქვეყანაში წამოწიო და ამისთვის უნდა დააბანდო შენი ასე ვთქვათ რესურსები წარმოებაში, სოფლის მეურნეობაში და ჩვენ რას ხედავთ? ბიზნესი რაც ჩვენთან შეიძლება რომ საზღვარგარეთ გაიტანო, ეს იქნება, ავი, ოქრო, შეიძლება იყოს სხვადასხვა სამტონა ოქროს საწარმოებს საქართველო წლიურად. არ არის თვლად ისე. მაგრამ აქედან ბიუჯეტში რამდენი შედის, შეგვიძლია ვნახოთ და გაგვეცინება, ხო? ნავთობი, რომელიც გადააბარეს მთლიანად ამერიკულ კომპანიას. ანუ რესურსები წიაღისეული ჩვენ ვხედავთ რა სიტუაციაა, ხო? იქ ახლა პარლამენტთან მგონი დღესაც რაღაც აქციები მიდის, ხო, შიმშილობად მიდის ასე ჩაულებრივად და რა პირობებში ყავთ ადამიანი ჭიათურაზე მაქვს საუბარი. ანუ ესეც კი რაც შეიძლება რომ ძალიან მარტივად რა წარმოდგენილი რომ უბრალოდ უნდა მოიპოვო და ეს დოვლათი სახელმწიფოს ბიუჯეტში ჩადო და ეს მერე საზოგადოებას მოახმარო, ესეც კი არ მიდის საზოგადოებამდე. და შესაბამისად იმის მაგივრად რომ რეალურად ამაზე ვიყოთ მოტივირებული და რეალურად მოტივირებული იყოს პარლამენტის უმთავრესი ამოცანა რაც არის, ეს არის კანონმდებლობა, რომელიც ავი დაბლაგდა, დაჟანგდა, არის რაღაცა წინასაუკუნის და არის თანამედროვე სტანდარტებს აღარ პასუხობს და შესაძლებელია შრომის კოდექსი იქნება სამოქალაქო კოდექსი, ეს ხალხი რო დადის და ქონებები რო აქვს ჯამორთმეული და აღსრულებაში რო დარბიან, ეს ის მახინჯი ასე ვთქვათ კანონები არის, რომელიც ადამიანებს, ანუ სასამართლოსთან ურთიერთობისას ასეთ დონემდე მიყავთ ეს ადამიანები და შემდეგ ქუჩაში რჩებიან, ხო? სისხლის სამართალია თუ ეს გენდერული ნიშანები, ანუ მთლიანად არის შესაძლებელი და ეს ადამიანები ვინც არიან წარმოდგენილები, ვინმე ამაზე უსაუბრია საერთოდ, რომ ეს პრობლემა არის დღეს ქვეყანაში? არა, რაღაცა მხოლოდ და მხოლოდ გამოდიან და რაღაც ზოგადი ლოზუნგებით მიმართავენ საზოგადოებას. და ზუსტად ეს მინდა ვაჩვენე ხა, ჩვენი ამომრჩევლებმა ისდაც იციან აქ რაც ხდება და მე ვსაუბრობ და მინდა ვესაუბრო იმ ადამიანებს, რომლებსაც ილუზია აქვთ შექმნილი, რომ სხვა ძალები, ასე ვთქვათ, გამოასწორებენ ვითარებას საქართველოში. და ეს სხვა ძალები გეუბნები, რომ ჩვენ კი არ გამოასწორებთ. აი ჩვენ დასავლეთისკენ და ისინი გამოასწორებენ. აი მსგავსი სისულელეს რო გეუბნებიან მარტივად ხომ უნდა ამოიცნონ, რომ ეს ტყუილი არის. 30 წელიწადია რომ ამას გეუბნებიან თუ მეტი. ხო უნდა მიხვდე და გაიაზრო შენ ადამიანმა ეს. სერგი, შენ გუშინ გამოაქვეყნე პოსტი, სადაც საუბრობ რომ მიიღე გადაწყვეტილება რომ მონაწილეობა მიიღო არჩევნებში და ესე იგი პატრიოტთა ალიანსის სიით ალტინფოს, ესე რომ ვთქვათ, თავისთავად კონსერვატული მოძრაობის წევრობა და ამ მიმართულებით მიიღე გადაწყვეტილება რომ ჩაერთო აი ამ ბრძოლაში ფაქტიურად. მოდი აი ვისაუბროთ შენზე, შენ გადაწყვეტილებაზე და შემდეგ განვავრცოთ რა როლი აქვს, რა ფუნქციას ასრულებს დღეს კონსერვატიული ფლანგი და რისთვის არის ეს საჭირო და რა მისიების შესრულება უნდა შეძლოს აი ამ ფლანგმა იმ რთულ მდგომარეობაში, რაშიც დღეს ქვეყანა იმყოფება. ანუ რა არის იცი?
ბავშვობიდან ყოველთვის მესმოდა ხოლმე აი საზოგადოებისგან საუბარი, რომ პოლიტიკა ბინძური საქმეა, რომ იქ ასე ვთქვათ, არავინ არ მუშაობს რეალურად ქვეყნისთვის, სწორად იქ ყველა საკუთარი სიკეთისთვის მუშაობს, რაღაც ბიზნეს ჯგუფები, ასე შემდეგ. კი, ასეც არის გარკვეულწილად. მაგრამ შემდგომ რაც უფრო დავუახლოვდი, აი ჩემი ასე ვთქვათ, როდესაც ამ ჯგუფთან დავახლოვდი, დავიწყე, შევეჯახე უამრავ დარღვევას, უამრავ პრობლემას, არა მარტო საკანონმდებლო პრობლემებს, არამედ თვითონ მუშაობას, აღმასრულებელი ხელისუფლების, საპარლამენტო ხელისუფლების, სასამართლო ხელისუფლების, მივხვდი, რომ პოლიტიკა კი არ არის თვითონ ბინძური, არამედ ის ადამიანები არიან ბინძურები და ის ადამიანები არიან მოტივირებულები, ანუ რომ სიბინძურე იყოს პოლიტიკაში, ვინც რეალურად არიან წარმოდგენილი პოლიტიკოსებად. და სუფთა ადამიანს სათოფეზე არ იკარებენ. იმიტომ რომ იციან, რომ ასეთ შემთხვევაში მთელი მათი სიბინძურე გახდება ცნობილი საზოგადოებისთვის. სუფთა ადამიანებს რატოღაც პარტიებს უუქმებენ როგორც. ან მაგას გულისხმობ, ანუ არ იკარებენ, შორიდანვე ცდილობენ, რომ ძირში მოჭრან. და საკმაოდ როგორ გითხრა, და ჩვენ საზოგადოების მეორე პრობლემა რა არის ამასთანავე? აი როგორ გითხრათ, სადაც მე ვცხოვრობ, წლების განმავლობაში იყო კანალიზაციის პრობლემა რა, ანუ და ესე იგი, გაივლის, გამოივლის, ხალხს ხო უყურებ და აი რა გვეშველება, რა გვეშველება. გავიდა ამასობაში ერთი, აი წლები გავიდა და ამ რა გვეშველება, რა გვეშველებაში საცხოვრებელს საერთოდ შეექვნა პრობლემა. და გადავწყვიტე, რომ ანუ მე თვითონ მიუხედავად იმისა, რომ რამოდენიმე სამსახურში ვმუშაობ ერთდროულად და დრო თითქმის არ მაქვს, მე თვითონ დავიწყე სიარული კარდაკარ, გავხდი რაღაც კორპუსის თავმჯდომარე და მე თვითონ ვიდექი და კანალიზაციის ჭერებზე ვედექი თავზე და ნელ-ნელა გავაკეთე ისიც, ანუ პატარა რაღაცას ყვები, ანუ რას, რომ ესე იგი, არავინ არ არის გამკეთებელი რეალურად და არავის არ უნდა თავის თავზე პასუხისგებლობა იყოს, სანამ შენ თვითონ არ მიხვალ უშუალოდ და შენ საქმეს მიუხედავად იმისა, ზოგი მხარს გიჭერს, იქაც არის, ზოგმა შეიძლება არ დაგიჭიროს მხარი საერთოდ, მაინც უნდა გააკეთო ეს. ესე ყოფილა. იგივე ხდება ჩვენს ქვეყანაშიც. ანუ რაღაც თუ არ მოგწონს ადამიანს, აქეთ-იქით კი არ უნდა დაიწყო ყურება და ევროპა და ამერიკა და რუსეთი და რაღაცა. შენ თვითონ დაიწყე ჯერ შენ თავზე მუშაობა და შენ თვითონ დაიწყე ჯერ შენი საკეთებელი და მერე იქ რაშიც დახმარება გჭირდება და რაშიც პრობლემები გექვნება, მერე დაიწყე იმ დახმარების ძებნა. იმ საქმის დაწყება რო არ გინდა ჯერ და უკვე აქეთ-იქით რო იყურები და რო გეზარება ისიც და იმ ტვინიც რო არ გაქვს როგორ გააკეთო. აი დაახლოებით ასეთ სიტუაციაში არის სახელმწიფო. და აი ზუსტად ეს იყო და ეს არის და სხვათა შორის ძალიან ვფრთხილობდი, იმიტომ რომ პირველ რიგში მე ვფიქრობ, რომ ოდესაც პოლიტიკაში შედიხარ, პასუხისმგებელი ხარ საკუთარ ხარდამჭერებზე, ხო სწორია? ანუ მათ არ უნდა გაუცრო იმედი და მაშინ იმ პირობებში, ოდესაც ყველა გარშემო ძალა ცდილობს, რომ სხვანაირად წარმოაჩინოს, ხო, რაღაც მომენტები, სხვანაირად მიიტანოს ინფორმაცია. ბეწვის ხიძზე გაქვს გასავლელი და ზუსტად რა არის, იცი, აი აქ ოდესაც მოვედი, აქ დავინახე ადამიანებში ის რამხელა სიყვარული ჰქონდათ თავის სამშობლოში და რაოდენ გადადებულები აქვთ თავიანთი ცხოვრება და მათ შორის სიცოცხლეც, რომ რაღაც მცირედი შეცვალონ ამ ქვეყანაში უკეთესობისკენ. რაღაც, ასე ვთქვათ, სწორ გზაზე გადაიყვანონ თუნდაც ეს ქვეყანა იმისთვის, რომ ჩვენი მომავალი თაობა შედარებით მშვიდად იყოს და შედარებით დალაგებული ცხოვრება ჰქონდეს. მე რომ სკოლაში შევედი, 92 წელი იყო. ეს იყო პერიოდი ალბათ, რომელიც ერთ-ერთი ურთულესი იყო ჩვენი ქვეყნისთვის. და იმ დღიდან მოყოლებული ვუყურებ იმ დიდ უსამართლობას, რაც ხდებოდა ჩვენს ქვეყანაში. რეალურად მთელი ეს არეულობა, რაც მაშინ იყო და რაც ხდებოდა ქვეყანაში, ქონდა ერთადერთი მიზანი, რომ გარკვეულ ჯგუფებს სახელმწიფო ქონება ჩაეგდოთ ხელში, საკმაოდ, ანუ იაფათ იყო თუ პირდაპირ მნიშვნელობით შეიარაღების თუ ასე ვთქვათ დაწერით თუ ასე შემდგომ და შემდგომ ხედავთ იქიდან მოყოლებული რა მოხდა, რომ ჯართებად გაყიდეს ყველაფერი და ქვეყანაში პურის რიგებში რო ვიდექი და უბედურება რო იყო და ნელ-ნელა იქიდან მოდივართ და ის თაობა ვარ მეც და ის ბიჭებიც, ვინც აქ არიან, ხო, წარმოდგენილები რეალურად, რომლებიც ჩემთან შედარებით 100ჯერ მეტ საქმეს აკეთებენ, ხო, რეალურად და რამხელა პრობლემებში არიან გახოვული. ხო, და იქიდან მოდივართ და ზუსტად ეს არის ალბათ ის
ნაპერწკალი და ის ყველაფერი ადამიანს კიდარ უკეთესობისკენ შეცვალა და ეს აღარ განმეორდეს შენ ქვეყანაში და როდესაც მივედით იმ მომენტამდე დღეს რომ ხედავთ რომ გარკვეულ ძალებს შიდა ძალებს უნარობა ჭირთ 12 წელიწადია და იმდენი ვერ მოახერხეს რომ ქვეყანაში ერთი დღე შეექმნათ ისეთი რომ საზოგადოება ყველას ეზეიმა რაღაცა მაინც რაღაც წარმატება ქონოდა 12 წლის განმავლობაში ერთი დღე ვერ შექმნეს ესეთი და მეორეს მხრივ ხედავთ იმ საშიშროებებს რაც გლობალურ პოლიტიკაში ხდება და რაზეც ჩვენ კარგად ვიცით რისთვისაც ჭირდება აღარ გამეორდები უკვე აღნიშნე გადაცემის თავში დასავლურ ძალებს საქართველო და აი ამ ვითარებაში ერთადერთი ჩემის აზრით სწორი ძალა რომელიც მოდის მართლა და აი ყოველგვარ უანგაროდ ცდილობს რომ შეაკავოს ერთი მხრივ აი ზუსტად რაც ხდება და გარეშე მტრებისგან და მეორე მხრივ შიდა დაჯგუფებებისგან ჩვენი ქვეყნის ასე ვთქვათ ნგრევის პროცესის გაგრძელება და ასე ვთქვათ დაშლის პროცესის გაგრძელება რაც ნათლად ჩანს აქედან გადინებაზეც შობადობაზეც ქორწინებაზეც ოჯახებზეც მატერიალურ შემოსავალზეც აი ამ ყველაფერზე რო ჩანს უბრალოდ ამიტომ გადავწყვიტე რომ დავეხმარო უბრალოდ და შევეცადო თუნდაც თუ კი ამას საზოგადოება უფლისნებით გადაწყვეტს და ლეგიტიმაციას მისცემს ჩვენს ფლანგს გარკვეულ წილად აი იმ ლეგიტიმაციის ფარგლებში გარკვეული სისტემური ცვლილებები შევიდეს ისეთი ჩვენს კანონმდებლობაში რომელიც რეალურად აისახება საზოგადოების უკეთეს ცხოვრებაზე და ქვეყნის განვითარებაზე. ანუ პირველ რიგში არის ჯერ საზოგადოება ჩვენი ვინც აქ არის. იმიტომ რომ ეს საზოგადოება ქმნის ქვეყანას, ქართველი ხალხის და საქართველოს მოქალაქეების გარეშე არავინ არ თქოს რომ საქართველო არსებობს. ეს არის ერთი სისხლი და ხორცი და ეს არის ერთი სხეული, რომელსაც უფალი იფარავს. დიდი მადლობა სერგი მომხსანებისთვის. ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილი სტუმარი იყო იურისტი სერგი ხურციძე. მე საზოგადოებას შევახსენებ, რომ ალტინფო კონსერვატიული მოძრაობის ლიდერები შეხვდნენ უკვე ჭიათურაში და საჩხერეში შეხვედრები გამართა, ასევე შეხვედრები იმართება სხვადასხვა რეგიონებში, მათ შორის თბილისშიც. ჩვენი გადაცემა ამით დასრულებულია მომავალ შეხვედრამდე.